გურჯაანის რაიონის სოფელ ველისხეში მე და ჩემო მეგობრები შევედით შეიარაღებულების სახლში, დავადეთ ფული და დავადეთ იარაღი, გამოვძალეთ ფული. შემდეგ დავბრუნდით სახლში, გადავყარეთ მასკები, ჩემმა მეგობარმა დამალა იარაღები. გუშინ სოფელ ველისხეში შეველით ბინაში, იარაღის მუქარით გამოვძალეთ ქალს ფული. მერე შემდეგ პარიკები გადავყარეთ ხევზე და იარაღები კიდე დავმალეთ. 2012 წლის 5 დეკემბერს შინაგან საქმეთა სამინისტროს კახეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს გურჯაანის რაიონული სამმართველოს თანამშრომლების მიერ გატარებული ოპერატიული სამძებრო ღონისძიების შედეგად დაკავებულ იქნა სამი პიროვნება, რომლებიც ნიღბებით და ცეცხლსასროლი იარაღით შეიარაღებულები ყაჩაღურად თავს დაესხნენ გურჯაანის რაიონის სოფელ ველისციხეში მცხოვრებ მარტოხელა ქალბატონს, რომელსაც ძალადობით და ძალადობის მუქარით გასტაცეს ფულადი თანხა და მიიმალნენ.